გამარჯობა. ეს არის 18 ოქტომბერი, ჩვენ ვიმყოფებით თავისუფალ უნივერსიტეტში, სადაც ვატარებთ ჰაკათონს, რომელიც საქართველოში ალბათ მსგავსი მასშტაბის ჰაკათონი არ ჩატარებულა. გვყავს დაახლოებით 400-ზე მეტი მონაწილე, 10-ზე მეტი სპონსორი, ძალიან ბევრი პრიზი გვაქვს და ხო? ხო, როგორც მოგეხსენებათ, ძალიან მასშტაბური ივენთი არის. ესეთი არ ჩატარებულა არასდროს და ეს არა მხოლოდ მონაწილეების კუთხით, გვაქვს 10-ზე მეტი პრიზი, გვაქვს კიდეც საკე ჩვენი ორგანიზატორების პრიზი და ჩვენ ორგანიზატორებში იგულისხმება დევთერაპი და ფორლუპოდი, ასევე ძალიან ბევრ კრედიტებს გვაძლევენ, ძალიან ბევრი ძალიან მაგარი ქართული სტარტაპი. თავარი რაც დაგვაუწყდა გვეთქვა არის ის, რომ უშუალოდ Oktoberfest აქვს სამი ძირითადი მიმართულება, ერთი არის AI ასისტენტი, მეორე არის development-ის რაღაც კონკრეტული თულები, ხოლო მესამე არის health და mental well-being-ი. ძალიან საინტერესო მონაწილეები გვყავს, ძალიან საინტერესო იდეები გაჟღერდა და დანარჩენს დღეთა განმავლობაში შეგატყობინებთ და მოწავა. მოდი სივრცე დავათვალიეროთ, ეხლა სტუმრები გვყავს, ჩვენი სპონსორები არიან და აქეთ გვყავს კროკობეთი, კროკოს ქვადი. იქ რომაზის რაღაცებს აკეთებს. იქით აჩო დადის. სუპერნოვა $500 AI კრედიტებს გვაძლევენ. ტექსი, რომელიც გვაძლევს 1 წლიან JetBrains-ის client subscriptions, 1 წლიან Cloud-Code-ის subscriptions და 1 წლიან Lovable-ის subscriptions. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სპონსორი TBC Tech-ი, რომელიც გვაძლევს $5,000 tech voucher-ებს. როგორც ხედავთ, ძალიან სერიოზული პრიზებია, სრული გულით ვნანობ, რომ ვარ ორგანიზატორი და ხა არ მაქვს შესაძლებლობა რომ ვიყო მონაწილე. იმიტომ რომ ამდენი მაგარი რაღაცის მოგება შეიძლება, მაგრამ ერთი არის რაღაცა სასწაული პრიზი. ერთი არის ქართული სტარტაპი, Teneo, top engineering სტარტაპი და მათი პრიზი არის თლიანად ძალიან ბევრი web service-ში თითქმის $20,000 ოდენობის კრედიტები ძალიან ბევრ digital პლატფორმაზე და რავი, ეს რომ მოიგო, ალბათ ეს $20,000 კრედიტები გაყოფა 1-2 წელი იჯდები და იმუშავებ იმაზე, რაც გინდა. არასდროს არც ერთ ქართულ ივენტში არ ყოფილა მსგავსი პრიზი, აღსანიშნავია და ძალიან გვიხარია, ძალიან დიდი мотиваციაა ჩვენთვის ეს ყველაფერი, რომ მომავალში კიდევ უფრო ბევრი მსგავსი ივენტი ჩავატაროთ და მოდი გიოსაც მოусმინოთ, აბა, რას გეტყვის? ბიჭო, სულ გიყურებთ და აგრად მევას. და მაგარი, ეხლა ჯერ არც მინახავს ხალხი ესე ერთად სად მუშაობენ. თან მაინტერესებს ახლა რომ ნახავთ რომ თორკი ხონდა და იქაც საინტერესო დისკუსია გაიმართა და რა. კაგა ჩაი არა? კი, რა საინტერესო იყო და ახლა მოვიდა მეც და რაღაც გამიხიეთ კიდეც იდეები და რა საინტერესოა რა. შეხედე რა, მე მინდა კიდევ რჩევა მივცე ახალგაზრდებს, ვინც რავი, პატარა კომუნები გაქვთ ან რაღაცებს აორგანიზებთ. ანუ შეხედეთ რამ ხელა რაღაც დავაორგანიზეთ, სულ რაღაც 2 კომუნის შეერთებამ, ხო? Forlupods თავისი რაღაც მაყურებელი და კომუნა ყავს, დევთერაპის თავისი ყავს და რო გავერთიანდით, ამ ხელა რაღაც გავაკეთეთ რა და რეალურად ეს მარტო ჩვენ არ შეგვიძლია, ეს ჩვეულებრივ ყველას შეგიძლიათ და ეს ძალიან ეხმარება ქართულ ტექნიკურ მომავალს. არა მარტო ჩვენსას, ახალგაზრდებისას, დამწყებებისას და ზოგადად რო გლობალურ პლატფორმაზე ნამდვილი ჰაკერები, ნამდვილი ინჟინრები გამოვჩნდეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია საინტერესო რაღაცების გაკეთება. ტრადიციულად მე ვიქნები ის ადამიანი, რომელმაც უნდა გაგაცნოთ სამუშაო პროცესი. ეს არის ჩვენი ბიბლიოთეკა თავისუფალი უნივერსიტეტის, რომელსაც ასევე დიდი მადლობა თავისუფალ უნივერსიტეტს, რომ გამოგვიყო ეს სივრცე. ზოგი ნაწილი მონაწილეების მოთავსებულები არიან აქ, ზოგი სხვადასხვა აუდიტორიებში არიან განაწილებულები და მოდი ახლა დავიდეთ, დავათვალიეროთ და ვნახოთ რა სიტუაციაა უშუალოდ სამუშაო პროცესში. გამარჯობა. დავიწყეთ development-ი? კი. просто იქიდან გუნდიდან. აჰა, ოკეი, კაი. არა უშო, შეგიძლია გითხრა რა საკეთებ. მოკლედ თორინგასთან გავიარე იდეა და ვალიდაციაში დამეხმარა. და იდეა არის ასეთი რა მარტივი. თქვენგან და სულ პოდკასტებიდან ნებისმიერგან მესმის, რომ მნიშვნელოვანი არა მარტო ალგორითმის ცოდნა კარგია, მაგრამ დიზაინ პატერნის და clean code-ის წერა ყველაზე მნიშვნელოვანია რეალურ development-ში. და რა დავარესერჩეთ, არ არსებობს პლატფორმა, სადაც როგორც ლითკოდზე ტესტავ ამოცანებს ალგორითმებს და მონაცემთა სტრუქტურებში, ზუსტად ისე ივარჯიშო clean code-ზე და დიზაინ პატერნებზე.
ჩვენ ვქნით პლატფორმას, სადაც შეგეძლება რომ AI-ის დახმარებით AI ასისტენტიც გეყოლება და პლატფორმაც იქნება, სადაც იქნება მოცემული ამოცანები, როგორც ლითქოძია და ასე ვთქვათ, მის solutions-ზე და ასევე მეორე ოპშენი იქნება არეული კოდი, მესი კოდი და იმის გასწორება. ამის ჩეკერი იქნება ორნაირი, ერთი მანუალ ჩეკერი, ანუ კოდს ასე ვთქვათ AES-ი გაპარსავს და შევამოწმებთ ისე და ასევე AI-ც ჰინტებს მოგცემს, ანუ პასუხს არ გიდებს, მაგრამ რაღაც დახმარებით გიწევს რომ დაფიქსო. ანუ ეს არის კომპეტიტივ მიდგომაც იქნება, რომ ვთქვათ, ვიღაცაებს შეიძლება და შეიძლება მე რაღაცა ივენთივით გააკეთო და ცადო გატარება ამოცანებს, ან პროსტა შენ პონჩი ივარჯიშო რა. ესაა ჩვენი იდეის მოკლე შეჯამება. ძალიან საინტერესოა. იმედია ჰაკათონის იქითაც გავა მსგავსი იდეა და დაფიქრდები. ნახოთ, ეგ გვაქვს, ეგ და რამ. ჯერ ეს გავაკეთოთ და შემდეგ დანარჩენს. ძალიან კარგი. მეგობრებო, თქვენ რას აკეთებთ? ჩვენი იდეა მდგომარეობს შემდეგში, რომ გვინდა რომ ესე იგი შექმნათ საიტი, სადაც იქნება შესაძლებლობა, რომ ანუ ამჟამად მდგომარეობაში არ გვაქვს ისეთი სტრუქტურა, სადაც ჯანმრთელობის მხრივ, აი მაგალითად, გინდა მოხდეს კონკრეტულ საავადმყოფოში და გაგიხსენ ისტორია. შემდეგ წახვედი მეორე პუნქტის, რაც ისევ გაგიხსენ ისტორია და არ აქვს όμα ერთ საავადმყოფოს და მეორე საავადმყოფოს ერთმანეთთან ვსდობა. და ჩვენი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ შექმნათ ერთი მთლიანი სტრუქტურა, სადაც შენი პირადი მონაცემებით გექნება შესაძლებლობა, რომ შენი მთელი ისტორია ქონდეს ერთ ადგილას. და კონდეს იმის საშუალება, რომ ეს რო ვთქვათ, სხვადასხვა საავადმყოფოში ინახებოდა შენი ისტორია და ამით დაეხმარება საბოლოო ჯამში იმას, რომ გექნება მაგალითად გადავდების სამუშაოების დროს არ დაგიყარგება დრო და ასევე გვინდა რომ გამოვიყენოთ AI შევაშინოთ და ნუ ვიზელოთ რა ჯერ კიდევ ამეტავ. ძალიან საინტერესოა. თქვენ ერთი გუნდი ხართ? ჩვენი წარმატებებს გისურვებთ. ორი სიტყვით რომ მოგვიყვეთ, რას აკეთებთ? რა იდეა გაქვთ? ესე თავარი იდეას ჯერ ახლა ხვეწავთ, მაგრამ გვინდა რომ AI-ს მივაწვით რა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაცაა და AI პლუს განათლება რა. განათლებაში რაღაცა არც კარგად ვართ. გვინდა რომ რეპეტიტორებს ცოტა ჩავანაცვლოთ, ასე ვთქვათ და მაგ ხრი გვინდა რომ რამე იდეა ახლა დავხვეწოთ, რომ AI გამოვიყენოთ მასწავლებლის მაგივრად რა. აჰა, ანუ ასისტენტი განათლების რაღაც ეგეთი. კი, იმიტომ რომ ბევრი მოსწავლე ემზადება მე-12 კლასში და გვინდა რომ ვისაც საშუალება არ აქვს და რაღაცა მაგათ მივხედოთ, ასე ვთქვათ და ალტერნატივა შევთავაზოთ ჩვენი პროექტის სახით. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ასევე აქეთ გამარჯობა. ორი სიტყვით რო გითხრათ, რას აკეთებთ? ვისაც გინდათ საუბარი. მე ვიტყვი. ჯერჯერობით ვაკეთებ პროექტის setup-ს, მაგრამ ჩვენი main topic-ი არის health და wellness-ი და მაგასაც ვფიქრობთ, რაზე გავაკეთებ, უფრო fitness-ის განხრით. ბატონო. და იდეას ეხა დახვეწავთ, ხო ნელ-ნელა? ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. ორი სიტყვით რო გითხრათ, რას აკეთებთ? რა გეგმები გაქვთ? რა გეგმები გაქვს? ამ წამს 3-მდე გადავწყვეტეთ, რომ იდეებზე ვიმსჯელოთ და რაღაც ყველა მიმართულებას განვიხილავთ და არაფერს არ გამოვრიცხავთ და ვცდილობთ, რომ რაღაც მას სახელს გეტყვით, ეხა იმასაც ლაპარაკობდით. ქვია ჩამეძინაი. არ ვიცი რამდენად მომავალი აქვს ამას, მაგრამ ეხა მაგას ლაპარაკობდით. არ ჩაგეძინოთ მეგობრებო, მაგრამ თუ ჩაგეძინებათ რაღაცაზე ვფიქრობთ და იქნებ გამოვიდეს ეგ ამბავი. ვიცოდი რომ სანდრო ჩემი მეგობარი რაღაც კრეატიულს დადებდა. გამარჯობა ახალგაზრდებო. ორი სიტყვით რო გითხრათ, რას აკეთებთ, რა გეგმები გაქვთ და ასე შემდეგ რაღაცები. გამარჯობა, აპლიკაციაზე ვმუშაობთ ჰაკათონისთვის და რა ვიცი, ჯერჯერობით ახლა დავიწყეთ. რომელიც იქნება ძირითადად მენტალური ჯანმრთელობის საკითხებისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ინტერაქციული იქნება ძალიან და მომხმარებას ძალიან გაუმარტივებს მისი, ასე ვთქვათ, გონებრივი პრობლემების გადმოტანას ამ იმაში რა და chatbot-თან ინტერაქციით კიდევ უფრო გასაუბრების ის ექნება რა, თითქოს თერაპევტთან ან გავს რაღაცასთან. რაღაც AI ფსიქოლოგი, თერაპევტი რაღაც ეგეთ, ხო? აჰა, შვენიერი. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. სხვათა შორის აქ იმყოფება ჩვენი წინა ჰაკათონის ერთ-ერთი გამარჯვებული და უბრალოდ წყვილი გამარჯვებულების ძალიან საინტერესო ხალხი ლევანი და გუა. აბა, როგორი შემართება გაქვს? გავიხსენეთ ბავშვობა, ჯერ მაქედან დავიწყოთ 2010 წლის მერე პირველად ვარ ისეთ ჰაკათონზე, სადაც ესეც ყველაზე დიდი ენერგია. მადლობა ამისთვის ორგანიზატორებს. რას აკეთებთ, რა გეგმა გაქვთ, რას აპირებთ?
ჩვენი პირველად ინტერესი არის, რომ AI ხელსაწყოები, რაც უკვე დღეს ხელმისაწვდომია, ისეთი აპლიკაცია გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად ბევრ ხელსაწყოს დავაინტეგრირებთ. იდეას კი ჯერჯერობით ხვეწავთ, რომელს მოვარგებთ ამ გადაწყვეტას რა. აი, მზად ხარ ტექნიკური გადაწყვეტილების მიღებებისთვის? კი, მზად ვარ. ჯერ იდეას გავუკეთებთ ვალიდაციას და სავარაუდოდ დავიწყებთ. პირველად იდეაზე შევჯერდებით რა, ჯერ არ გავაჟღერებთ იდეას მაინც. პროექტი რაღაცა გამოგჩა. აბა, გუა არის ასევე ერთ-ერთი ორგანიზატორი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰაკათონის, რომელიც ასევე აქ ჩატარდა. ხო, აპატია არ მახსოვდა ეს და არ მისყინო. ვეტერანი არის. დავბრუნდით თან ახალგაზრდობა ბავშვობაშიც დავბრუნდი და თან გავიხსენებ ისევ ძველ იმ ემოციებს, რის საშუალებაც ამ ხალხმა მოგცა. მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან კარგი. კიდე გავიაროთ, აბა, აქეთ ძალიან ჩართულები არიან, არ ვიცი რას აკეთებენ, მაგრამ ალბათ საინტერესოს რაღაცას. გამარჯობა, მეგობრებო. რას აკეთებთ ორი სიტყვით რო გითხრათ პროექტის შესახებ? ამ მომენტში ძირითადად ისევ აბრეინშტორმინგებთ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენი აზრით, ჩვენი წინა ჰაკათონებიდან გამოსვლებით, იდეის მოფიქრება ყველაზე კრიტიკული მომენტი არის ჩვენი აზრით. და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სრულყოფილი პროექტივი შევქმნათ ახალ იდეა და ამას დავიწყოთ მერე დაშენება, იმიტომ რომ პროგრესში, ანუ მიმდინარეობისას პროექტის და იდეის გაახლება ჩემი აზრით არ იქნება ამ შემთხვევაში სწორი. სამი ძირითადი თემიდან რომელისკენ უფრო იხრებით? პირველი ორი და რაც იყო AI სტარტაპი და დევთულებზე უფრო მეტად ვფიქრობთ ამ მომენტში, მაგრამ თუ იქნება იმის საშუალება, რომ რაღაცნაირად well-being-ი, მაგალითად დეველოპერების well-being-ზე იყოს პროექტი, ეგეც შეიძლება განვიხილოთ. ძირითადად მაინც პირველი ორი. შენ რა სიტყვი? მნიშვნელოვანია დეველოპერებისთვის მენტალური ჯანმრთელობა? კი. და მით უმეტეს ისეთი hard working developers აქ როგორიც არიან მოსული რა, ანუ ას დაგვაცადეს დაწყება, ეგრევე 9 ნახევარზე იყო ხალხი აქ. კი. მე რა მეინტერესებს, ცი ვალიდაციას თუ აპირებთ თქვენი იდეის სხვა მონაწილეებთან. და გაცხოვს რა, მოდი ამას ვაკეთებ და აბა იყიდით. აუცილებელი არ არის ეგეთი. კომუნიკაციას აქვს ყველა დიდი მნიშვნელობა კომპეტიტორებთან განსაკუთრებით, ამიტომ წარმატებებს გისურვებთ. ავედით. ესე იგი, ხა არის 23:45, გახურებული მუშაობა მიდის ჰაკათონზე, ჰაკტობერფესტზე, ბიბლიოთეკაში და ეხლა წავედით გუნდებს გავესაუბროთ. მეგობრებო, უცბად, რაზე მუშაობთ, გითხარით რა? დავით უთხარი. არა, გითხარით. ციფრული რევოლუცია სოფლის მეურნეობაში. ახლა ციფრული რევოლუცია სოფლის მეურნეობაში. და როგორ უნდა მოახდინოთ ციფრული რევოლუცია სოფელში კი არა და სოფლის მეურნეობაში? სოფლის მეურნეობაში როგორ უნდა მოახდინოთ, ყველაფერი უნდა დავაკავშიროთ ერთმანეთს და პლატფორმა უნდა შევქმნათ. და რას აკეთებთ ზუსტად, ძალიან კონკრეტულად სამი სიტყვით. ან ძალიან მარტივად. ვეხმარებით ფერმერებს, რომ ყველაზე ეფექტურად გამოიყენონ თავიანთი მიწები რა. ოკეი. ანუ მიწების გამოყენება AI-ის დახმარებით. საინტერესო. ძალიან უცბად რას აკეთებთ უნდა გითხრათ, იმიტომ რომ უკვე 12 საათია ღამის და ესე აქტიურად რაზე მუშაობთ? რა პროექტი? ვაკეთებთ კურსორის amplifiers. კურსორის amplifiers და ცოტა მეტი რომ მოგვიყვეთ, ანუ developer tools აკეთებთ. ვაკეთებთ, რომელიც დაეხმარება developer-ს, რომ კურსორის გამოყენება უფრო ეფექტური იყოს, უფრო მარტივი იყოს და უაზროზე არ დახარჯა ბევრი. ოკეი, ანუ ასე ვთქვათ, რაღაცა abstraction layers ადებთ კურსორს, ხო? developer-მა უფრო მეტი რამე შეძლოს კურსორის გამოყენებით რა. ძალიან საინტერესოა, ველოდებით ხვალ პრეზენტაციებს და დემოს. არა მხოლოდ კურსორი, სხვა ID-ებსაც ეკეთებს. ოკეი. აბა good luck guys. წავედით. Salami guys. როგორ ხართ? როგორ მიდის მუშაობა? თითქმის უკვე შუაღამეა. რჩებით, არ რჩებით? წესით დავრჩებით ალბათ. 2 საათი მინიმუმ რჩებით. მე ვნახოთ. ოკეი. და რა პროექტზე მუშაობთ? იმიტომ რომ წეგან ვიყავი მე თქვენთან და ვიცი რომ საინტერესო რაღაცას აკეთებთ. და აბა მოგვიყევით უცბად. ვინ მოგვიყვებით? ესე იგი, ჩვენი მიზანია რომ რაღაც პრეზენტაციის, ლექციის ან აფეთილის დროს სპიკერის ექსპერიენსი გამოვიჯობოთ რაც შეიძლება კარგად. ანუ საუბრის დროს იმისთვის რომ
აუდიენცია არ გაიქცეს, ასე ვთქვათ, ყურადღება არ გაიქცეს, არ მოიწყინოს რაღაცა, მივაწოდოთ ლაივში ინფორმაციას სპიკერს და ვთქვათ, უფრო ჩქარა ალაპარაკებს, ნელა ალაპარაკებს, ხმამაღლა ალაპარაკებს და ასე შემდეგ. ანუ ასე ვთქვათ, მე თუ სპიკერი ვიყავი Hacktoberfest-ზე და ვიღაცებს ჩაეძინათ ჩემი მოსმენისას, თქვენი პლატფორმა მე პროცესში შემატყობინებდა, რაღაცა ინსაიტებს მეტყოდა, რომ ეხა ან გააქტიურდი, ან რაღაცა engagement-ი გაზარდა, ასე შემდეგ, მაგას გულისხმობთ, ხო? კი, ზუსტად მასე რომ ლაივში გაიგო, ზუსტად ვისაც ვერ ხედავ, ყველა ერთად დაინახოს AI-მ და თავის გაგებინოს რა არის საჭირო და როგორ მოიქცე. ოკეი, მშვენიერი წარმატებები ხალხო. კოდს ვწერთ დილომდე და დემომდე. ოკეი, ეხლა ჩვენ გავისაუბრებით ჩვენი ჰაკათონის ერთ-ერთ სულის ჩამდგმელს, FLP და დევთერაპისთან ერთად, ლაობლის წარმომადგენელს, ჩვენს დესანტს სტოკჰოლმში, ლაობლში რომას და რომა გვეტყვის თავის დაბეჭდილებებს და გაგვიზიარებს, ასე ვთქვათ, მის აზრებს დღევანდელი დღის შესახებ და ხვალინდელ დღეზე რა მოლოდინები აქვს, მაგასაც გვეტყვის. ძალიან მშვენივრად მიდის დღევანდელი დღე, რასაც უყურებთ, 400-ზე მეტი ადამიანი და მონაწილე დარეგისტრირდა და ჯერ კიდევ 12 საათია და გონი 200 ადამიანი ისევ აქ არის და ადგილზე კოდავს ძალიან მშვენივრად. უპრობლემოდ ჩაიარა დღევანდელმა დღემ. ანუ ძალიან მაგიურია რა ეს ყველაფერი. კი, ანუ ამ ხელა მასშტაბის ჰაკათონი ჯერჯერობით ქვეყანაში არ ჩატარებულა და ლაოიბლის მხარესაც ძალიან ბევრმა გამოიყენა კრედიტები, რაც ჰქონდა მოცემული, ესეც ძალიან კაია, ბავშვები აგერ ჯერ კიდევ მუშაობენ ლაოიბლით და აწყობენ ძალიან საინტერესო რაღაც აპლიკაციებს. და მიდი არა, განაგრძეთ როგორ გეკადრებათ. ხო, ანუ ძალიან ესე ვთქვათ, კარგი გარემოა თავიდან ბოლომდე მაგის გამინდოდა. თქვენთვის როგორც $1,000,000-იანი კომპანიის ერთ-ერთი წამყვანი ინჟინერისთვის, როგორია ყურება ახალი თაობისთვის თაობაზე და ესე დაკვირვება, რომ ესეთი მონდომებით ამდენი ხალხი მოვიდა, ღამის გათენებას აპირებენ და დილამდე აპირებენ, რომ რაღაცა ჰაკინგით იყვნენ დაკავებულები. როგორია ამის გააზრება და ყურება? ძალიან სასიამოვნოა, რომ მომეცა საშუალება, რომ ამდენი ადამიანი შეგვეკრიბა თქვენთან პოდკასტებით ჩართულობასთან ერთად ორგანიზების ამ ყველაფრის და ხო, ანუ როგორც ხედავთ, ძალიან ზედმეტად ესე ვთქვათ, აღფრთოვანებულიც კი ვარ, რომ შევძელით წესით ეს ყველაფერი და გამოვიდა. ხვალ დემოებსაც ვიხილავთ უკვე აპლიკაციებზე, რაზე მუშაობთ. ხვალინდელ ვიდეოებსაც დაგაწევთ მოკლედ და ეგ არის, ხო? მადლობა რომას. წავედით. ეხლა ჩვენ უნდა ვნახოთ ყველაზე ერთ-ერთი საინტერესო გუნდი ჩემი აზრით და ეხლა უნდა გითხრათ ძალიან უცბად რაზე მუშაობთ და რატო ხართ ღამის 12 საათზე კიდევ ფრიუნიში. ოკეი, მუშაობთ Codebase-ის გარჩევაზე, ანუ რაღაც Codebase-ის გარჩევა ძალიან painful რაღაცაა, დიდი Codebase-აც არის React, TypeScript და გვინდა რომ ცოტა fun გავხადოთ და რაღაცა ანიმაციები, რაღაცა მულტიფილმები დავაგენერიროთ, story მოვიგონოთ. დეველოპერებმა როგორ გააკეთეს ეს დიდი Codebase-ი და მგონია რომ fun იქნება რა. ანუ ასე ვთქვათ, ახალი ინჟინერი რო პროექტში ერთვება, როგორ გაარჩიოს უფრო fun way ეს დიდი პროექტი, მაგის გამარტივებას ვთილობთ, ხო? იე, დაახლოებით კი. ოკეი, და ბევრი დაგჭათ დემომდე, დილომდე? 20% სადღაც. წარმატებები აბა თქვენიცით. ეხლა ჩავწეროთ ჩვენი ორგანიზატორი, ბატონი არჩილი, როგორ გზნობ თავს? ჩვენივრად მაგიური ატმოსფეროა, ალბათ COVID-ის მერე ესეთი მაგიური ჰაკათონი საქართველოში არ ჩატარებულა. COVID-მდე ჩატარდა ადრე მე მგონი. OG ჰაკათონები რო იყო, ხო? COVID-მდე ტარდებოდა ხოლმე. მეც რამდენიმე მონაწილე ვყოფილვარ, მაგრამ ამ ხელმასშტაბის ამდენი ესეთი ამ მაინდსეტით და ნამდვილი ჰაკერული ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა. მე ძალიან აი უბრალოდ ვერ მესმის იმ ადამიანების, რომელიც ახლა შეიძლება სახში იჯდეს და აი software ინჟინერია, უყვარს თავის კრაფტი. ეხლა სახში რა გამაჩერებდა? აი ხარ მწოდნო და არა, რა თქმა უნდა, ხარ ყველას თავისი ისინი აქვს, მაგრამ ეხლა მე რო ყოფილიყავი software ინჟინერი, ეხლა ერთი სული მაქვს, ბიჭო, ნეტა ორგანიზატორი არ ვიყო, იმას ვოცნებობ, რომ ეხლა დავждდებოდი, ნაუშიკებს გავიკეთებდი, სნექებს მოვიდგავდი და მთელი ღამე წავიდა. აი, ვიცი, ამას ძალიან მაგიური რა წავიდა? რა კოდის წერა. ნამდვილად. აი, თან ნახე, ამდენი წიგნი რაღაცა ყუდრო გარემო. არ ვიცი, ამაზე უკეთ ადგილას სად უნდა იყო დღეს ინჟინერი, არ ვიცი. გასწრაფთ ამ თანხმობი? კი, მე ვეთანხმები ყველას, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ტექსტსფეროში ადამიანი იყო და ამ ვიკენდზე რამე სხვა რამეს აკეთებდე.
და ამაზე მნიშვნელოვანს. ხო, ამაზე მნიშვნელოვანს, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ახლა ხუმრობით, მაგრამ თუ რაღაც სხვა გეგმა არ გაქვს და სხვა რაღაცა ასე ვთქვათ პრობლემა, ამაზე მაგარ ადგილას ახალგაზრდაც და ძველგაზრდაც ვერ იქნები დღეს ამ ვიკენდზე რა. და დღეს ძალიან ბევრი ესეთი OG ადამიანი იყო ჩვენთან და ყველას ეგ feeling იქონდა, რომ შეიძლება ხონდა, რომ სანამ გამლანძღავენ ჩვენი მაყურებლები, შეიძლება ხონდათ, რომ ანუ ის რაღაცა ჰაკერული, რაღაცა ის ნერდული ელოდებოდი ამ ადამიანს. აი გურწსფერად მითხარ. მე ამ ადამიანს არ ველოდებოდი. ანუ ჩვენ ჰაკათონზე ესე იგი 1000 ადამიანი დარეგისტრირდა, მაგრამ აქ ყველა შედიოდა ხო მონაწილეების, სტუმრების ყველა და ისე პროსტა რეგისტრაციების, მაგრამ 420 ჩეკინი გავატარეთ დღეს და ალბათ 400 ადამიანი არის უშუალოდ მონაწილე, 100-ზე მეტი გუნდი ყავს და მოკლედ არ ვიცი 120 გუნდი ყავს ზუსტად 120 გუნდი ყავს. სრული სიგიჟეა რა და აი არ ვიცი 120 გუნდი ბოლოს ნუ მე არ მახსოვს. ჯერ გადახედე უბრალოდ ეს ხო ანუ აქ ხა ძირითადად 20% რჩება ხოლმე ღამე რა. დანარჩენი მაინც მიდიან სახლში, მე მოდიან. რამდენი ადამიანი რჩება უბრალოდ ანუ რა ვიცი. არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი რჩება. ძალიან. მადლობა ბატონ თორნიკეს, ჩვენ თანაორგანიზატორს და ჩვენი კოლეგა მეზობელი პოდკასტის სულის ჩამდგმელს. გავაგრძელოთ ახლა ჩვენი გზა და წავედით. გამარჯობა მეგობრებო. სალამი. მოლოდნელია ჩვენი ვიზიტი ალბათ. არც თუ ისე. ეხლა ძალიან უსებოდ ნაგვითხრათ, რაზე მუშაობთ და რატო ხართ ღამის 12 საათზე კიდე ჰაკათონზე? ხელოვნური ინტელექტის ჩართულობით გვინდა მოსწავლეებს დავეხმაროთ განივითარონ აზროვნება პირველ რიგში და ამ შემთხვევაში ეროვნული გამოცდებისთვის მოემზადონ მარტივად ინგლისური ენის გამოცდების კონკრეტულ შემთხვევაში დაწერონ ინგლისური ენის გამოცდები და მიიღონ მას შედეგები და ამასთან ერთად რაღაც რჩევებიც და სავარჯიშოებიც იმის მიხედვით თუ რისი განვითარება სჭირდებათ. აქ იმიტომ ვართ რომ ჩვენ შედეგი დავდოთ ჰაკათონზე და განმოვითაროთ ჩვენი პროდუქტი მაქსიმალურად იმისთვის, რომ მზად იყოს ყველისთვის. რაში აპირებთ გამარჯვებული პრიზების გამოყენებას? გააჩნია გამარჯვებული პრიზი რა იქნება? დაუშვათ 5000 ლარი თბილისისგან. რაში გამოვიყენოთ? ხო, პრინციპში მოსაფიქრებელი დრო გაქვთ. ეხლა ის მითხარით თუ ასწრებთ თქვენ პროექტზე მუშაობას, იმიტომ რომ სადღაც 12 საათში არის demo submission. ცოტა მეტშია demo submission-ი. ცოტა მეტში კი. ცოტა მეტში და აი ჯერჯერობით არ გვაქვს მაგიტომ მოფიქრებული პრიზს რაში დავხარჯავთ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ გვაქვს ჯერჯერობით ამბიცია, მაგრამ 12 საათი. ამბიცია უნდა გქონდეთ აუცილებლად. ამბიცია ამ წამს არ გვაქვს და 12 საათი იმისთვის გვაქვს რომ ამბიციური პროექტი შევქმნათ და შესაბამისად მე უკვე 11 საათს გამოვიყენებთ ამისთვის და 1 საათში მოვიფიქრებთ მე რაში დავხარჯავთ. კაი, წარმატებები ბაბა თქვენიცით. ჩვენ გამოვედით ჰაკტობერფესტის მთავარი სამუშაო სივრციდან, რომელიც არის ბიბლიოთეკა თავისუფალ უნივერსიტეტში, მაგრამ დილით უკვე სამუშაო პროცესი რო დაიწყო, იმდენი ადამიანი იყო მოსული, იმდენი მონაწილე, რომ აქ ვერ დავეტიეთ და ეხლა მივდივართ ალტერნატიულ სამუშაო სივრცეებში და სხვადასხვა აუდიტორიაში შევიჭრიტებით და ვნახავთ ჩვენი მონაწილეები როგორ მუშაობენ. წავედით. ეხლა წავედით და ერთ-ერთი გუნდი მოვინახულოთ აუდიტორიაში მუშაობენ, ნახოთ ერთი რას აკეთებენ. სალამი გაიზ, შემოგეჭრებით 2 წამით. ესე იგი ღამის პირველი 5 წუთია. და უცბად უნდა გითხრათ რაზე მუშაობთ და რატო ხართ ამ დრომდე უნივერსიტეტში? ჯერჯერობით მუშაობთ ფრონტენდზე, ჩამოვაყალიბეთ უკვე ჩვენი იდეა თავიდან ბოლომდე და ლოებლის გამოყენებით ვცდილობთ რომ ავაგოთ ლამაზი საიტი. და პროექტი რაზე არის, რას აკეთებთ? პროექტი ეხება მენტალურ ჯანმრთელობას. უფრო დაწვრილებით რო ვთქვა, პროექტის მიზანი არის, რომ ის ადამიანები, რომლებსაც მენტალური დახმარება ჭირდებათ, მაგრამ ცხვენიათ სოციალური მდგომარეობის გამო ცხვენიათ, რომ აი პირობითად მშობელს დაელაპარაკონ, ან რამე ეშინიათ რომ განშიან, შეუძლიათ რომ ანონიმურად შევიდნენ ამ საიტზე და საკუთარი პრობლემა დაწერონ. და სპეციალური LLM-ის გამოყენებით
და ასევე თერაპევტებს ავიყვანთ, რომლებსაც ეცოდინებათ ყოველივე ფსიქოლოგები იქნებიან რა. ხო და შეუძლიათ საკუთარი პრობლემა დაწერან, მოხდება მაგ პრობლემის კატეგორიზება და მოხდებიან ჯგუფში, სადაც ადამიანებს იგივე პრობლემები აქვთ. რა ქვია თქვენ გუნდს? ჩვენ გუნდს ქვია აურაცხელი. მე მგონი ანუ აურაცხელი ძალიან მაგარ პრობლემას შეეხო და წარმატებები აურაცხელს, ოკეი? აბა თქვენ იცით ხალხო, დილით დემოებს ველოდებით. ეხლა მოვაკითხეთ მაქსის ლაფთან ერთ-ერთ გუნდს, რომელიც ძალიან ისეთი მოტეხილ ადგილას არის განმარტოვებული და მუშაობენ. ეხლა გითხარით ძალიან უსვათ, რაზე მუშაობთ და რატო ხართ პირველის 10 წუთზე ღამე კიდე უნივერსიტეტში. სალამი, ჩვენ ჩამოვედით ქუთაისიდან და მოკლედ როგორც დეველოპერებს ძალიან გვაწუხებდა რომ AI-ის თქვათ კოპილოტს და კურსოსაც შემდეგ არ ყოფნის კონტექსტი. ამიტომ დავაპირეთ რომ ჩვენ დაგვეპარსა პროექტი, გრაფად გვექცია და AI-ის როგორც თული ქონდოდა ცნობა გრაფზე. მოეძებნა კონტექსტი, ანუ მეტი კონტექსტი გამოიღო და უფრო კარგი პასუხები დაებრუნებია კოდის წერისას. და რატო გვაძლევს გრაფის სტრუქტურა ამის საშუალებას მაინც და მაინც? ჩვენ შეგვიძლია დავშალოთ თქვათ ფუნქციები, რაღაც იძახებს, რაღაც აიმპორტებს და უფრო მეტი ინტერდეპენდენსი რაც არის ერთმანეთთან ურთიერთკავშირი, ეს ყველაფერი დაგვენახა გრაფით. ვიდრე რომ რაგსაც იყენებს თქვათ cloud code და ასე შემდეგ, უფრო ის არის ფრაგმენტირებული არის და კონტექსტი იკარგება. ოკეი, ანუ მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ყველაზე ტექნიკური პროექტის აღწერა მოვისმინე ახლა. და guys, თქვენ თუ ამას ხვალ დემოზე კარგად გააკეთებთ დემო ვიდეოზე. 5 ძალიან ტექნიკურ ჟიურის, მგონია რომ ძალიან მოწონებთ თავს, ამიტომ აბა თქვენ იცით რა. დილამდე ბევრი დროა დემომდე და აბა თქვენ იცით. წავედით კიდე ერთ ბოლო გუნდთან, აუდიტორიაში მუშაობენ და აბა გავესაუბროთ. მეგობრებო, ძალიან უსვათ შემოგეჭარით. ეხლა არის 12 საათი და 15 წუთი ღამის. თავისუფალ უნივერსიტეტში ხართ, აუდიტორიაში მუშაობთ. რას აკეთებთ ესე გვიან და რატო ხართ ესე გვიანობამდე სამუშაო პროცესში ჩართულები? რეალურად ძალიან საინტერესო, ძალიან უცნაურ და ძალიან ინოვაციურ იდეაზე ვმუშაობთ, რომელიც არის შეიძლება სასაცილოს ჟღერდეს, მაგრამ AI ბუძენი. ძალიან მაგარია, ძალიან. აბა გაგვიმარტეთ უფრო დეტალურად რას გულისხმობთ? ანუ რეალურად ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც რეალურად ჩვეულებრივ ბუზელნიკს იყენებს, მაგრამ მაინც უჭირთ ადგომა. მე ვაყენებ ხოლმე 10 ცალს და ვერ ხვდები 10 ჯერ რატო არის რეკავს ხოლმე ჩემი მობილური. ან რეკავს და ვერ ხვდები რომ რეკავს. სადეგ არის. ჰაკათონის მონაწილეებსაც ძალიან ბევრს კითხეთ, დიდი გამოკითხვა ჩავატარეთ და ანუ ჩვენ მუღამ ისაა რომ ისეთ ხმებს ვაძლევთ ამ აპლიკაციას, რომელზედაც აუცილებლად გაგეღვიძება. რაღაც კონკრეტული სიხშირეებია, რაღაც კონკრეტული კვლევებიდან და ზუსტად ეგ არის, ყველა ადამიანზე ცალკეულად მორგებული იქნება და ყველას გააღვიძებს. ოკეი, რა ქვია თქვენ გუნდს? დაძინებას. ჩვენ გუნდს ქვია Manifold-ი. ოღონდ Manipuli არა, Manifold-ი არის გეომეტრიული ფიგურა. მე როგორც მახსოვს თუ არ არის. ოკეი, Manifold-ი, ხო? Manifold-ი, მოდი Manifold-ს ამდი წარმატება უსურვოთ და მგონია რომ ძალიან საინტერესო იდეა. მაგას დემოში თუ კარგად დაალაგებთ, ყველა ჟიურის წევრი შეძლებს რომ დააგრილეითოს თავის თავზე და მგონია რომ კარგად თუ შეკრავთ, ძალიან მაგარი რაღაც გამოდა, აბა თქვენ იცით ხვალ რა. არ ვიძინებთ, ჰაკერობთ დილამდე. მოვედით მეგობრებო, სალამი. ესე იგი ძალიან ისე შემოგეჭარით. ეხლა თქვენ ჩვენ უნდა გითხრათ ღამის პირველი 10 წუთზე რატო ხართ უნივერსიტეტში და რას აკეთებთ ამისთანაც რომ ესე გვიანობამდე მუშაობთ? ვინ ჩაგწეროთ? ოკეი, გითხარი, აბა რაზე მუშაობთ? ჩვენ მუშაობთ რაღაც fitness tracker-ის აპლიკაციაზე, ოღონდ ეს ჩვენი ინოვაცია იმაში მდგომარეობს, რომ ეს აპლიკაცია, ანუ ყველანაირ გეგმას და ყველანაირ ანალიზს მოგცემს AI-ის დახმარებით. ანუ AI-ზე default-ად გადაცემული კონფიგურაციის შედეგად ჩვენ დავაბრუნებთ, რაც შეიძლება კარგ response. ძალიან მაგარია. და აი როგორ ფიქრობთ, რომ განსაკუთრებით რა ნაწილში მოეწონებთ თავს ჟიურის და რომელ კრიტერიუმში ჯდება ყველაზე ძალიან თქვენი იდეა? ჩვენი იდეა აკმაყოფილებს არა მხოლოდ ინოვაციას, არამედ იმ კრიტერიუმსაც, რომ AI უნდა ყოფილიყო გამოყენებული და ასევე თემატიკას აკმაყოფილებს healthcare-ს და რა ქვია, ფიზიკურ ჯანმრთელობას. რა ქვია თქვენ გუნდს? თუ ჯერ არ იცით გუნდის სახელი? Coffee Squad. Coffee Squad. და სამი კაცი ხართ Coffee Squad-ში? Squad-ი მაგიტო ვართ. ოკეი, და შენ რას აკეთებ Squad-ში? Squad-ში მე ვარ front-end developer-ი, 1-2-დან, ანუ 2 developer-ი ვარ front-end-ი, 2 ვარ back-end-ი.
და ფრონტენდზე მუშაობ ამჯერად და ველოდები სანამ ბექენდი დაამზადებს ჩემ endpoints რომ დავფეჩო და მიმუშაო. შვენიერი და როგორი გეგმებით ხართ რომ ხვალ დემოსთვის ასწრებთ ყველაფერს თუ ძილს აპირებთ თუ არ აპირებთ? ძილს შეიძლება 1-2 საათი დავიზინოთ და მზად ვართ მის პირველ პრეზენტაციისთვის. შვენიერი, აბა სხვა წარმატებები მეგობრებო ხვალ ველოდებით დემოებს. დღე 2 დღეს უკვე ამთავრებენ ჩვენი მონაწილეები პროექტებს და ჩვენ ხან გვაინტერესებს თუ რა ეტაპზე არიან, რა სტეიჯზე არიან. მალე დაახლოებით 2 საათი დარჩათ რომ დემოები ატარონ submission-ზე და ნახოთ. მიდიო, სადაც ჩვენ გაგიხარდება. 1 წუთი გაქვთ რომ მოგვიყვეთ დემოში რა იქნება რა დაახლოებით. იდეაში დემოში იქნება დემოში იქნება დამხმარე აპლიკაცია. ხო, დამხმარე აპლიკაცია, რომელიც ხალხს დაეხმარება რომ ტიკეტების აღებაში, ასე ვთქვათ, რომ ხშირად არის ესეთი შემთხვევა, რომ საავადმყოფოებში, სხვა დაწესებულებებში რიგის გამო ხალხს უწევს, რომ რიგში ჩადგეს რა და წინასწარ ყველა კომპანიას ეხება, ეს არა მარტო საავადმყოფოებს, არამედ ყველა თბილისში ყველა კომპანიებს ეხება, ასე ვთქვათ, რა რომ რიგი ტიკეტებით აიღოს. ნუ ონლაინ შესაბამისად რიგში დგომა არ მოუწევს სახლიდან რამოდენიმე დღით ადრე შეიძლება დაჯავშნო რა იდეაში. ჩვენი იმის პლუსი ეს არის და EA-ს ვიყენებთ ამაში რომ ტიკეტები დააგენერიროს და ამ ტიკეტების მიხედვით მისცეს ბილეთი ასე ვთქვათ. 15 წამი დარჩა. მადლობა. თუ შეგიძლიათ რომ 1 წუთში აგვიხსნათ რას აკეთებთ და დემოში რა იქნება რა. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი გუნდის მიზანი არის რომ შეგვექმნა ისეთი პროდუქტი, რომელიც სამედიცინო სფეროს შეეხებოდა და მომხმარებლებს გაუმარტივებდა თავისი ასე ვთქვათ, ანამნეზების და თავისი წარსული სამედიცინო დოკუმენტაციების მოწესრიგებაში და სხვადასხვა რეკომენდაციის მიღებაში უფრო მარტივად, ვიდრე ამას მოახერხებდა ექიმთან მისვლით. აი პროექტია საჭიროა. ავდით. აბა, გცალიათ 2 წუთი. არა, 1 წუთი. 1 წუთში თუ გვეტყვით რის გაკეთებას, აქ ხედავ რაღაცა mobile აპლიკაციას აკეთებთ React Native-ში. არა, Android Studio. Android Studio. Okay, აბა მოგვიყევი რას აკეთებთ? 1 წუთში ჩვენ ვაკეთებთ აპლიკაციას, რომელიც დამეჩავს ადამიანებს პოტენციური საერთო ივენთების მიხედვით, ისინი რაც აინტერესებს და ამბავი ისაა, რომ ვიყენებთ AI-ს, რომ AI ასისტენტს, რომელიც მიწერს რომელი კაი ივენთი ხდება, რომელი ცუდი ივენთი ხდება, რა ტიპის ადამიანები სად მიდიან და back-end სერვისი გვაქვს, რომელიც თან ერთნაირ ადამიანებს მაჩავს რა, ანუ personality type. ეს matching-ი ავტომატურად ხდება თავისით თუ მე რამე action-ი უნდა გავაკეთო, რომ დავიმაჩო იმასთან? Action-ი უნდა გააკეთო, ივენთი უნდა მონიშნო, იმ ივენთზე უნდა წახვიდ და ნუ going-ი გააკეთო, favorite-ებს ჩააგდო და მერე მოითხოვო და მერე ან დაასტრო ან decline. ანუ გამოდის რომ მე სადმე წავიდე კონცერტზე და მერე შემილია, ანუ ავტომატურად დავიმაჩები იმ ადამიანებთან, ვინც ამითაა დაინტერესებული ამ ივენთით. თუ დააექსეპტებ, თუ დავაექსეპტებ. თუ მოგინდებოდა და მე რაღაც ჩატის მსგავსი მექნება თუ? კი, გარი იდეა. ყველა ბოლომდე. ანუ entertaining და ისა AI ასისტენტში შედის, ხო? ცოტათი wellness substitute რო დავამატოთ ცალკე wellness-ის, რომელიც ფსიქოლოგიურ რაღაც სოციალიზაციის კუთხით რო 11 ხულიდან რამდენი შეაფასებდი ამის დემოს? რის დემოს? როგორც აღწერა პროექტი. კარგად აღწერა. არა, მე შეაფასებდი. Okay, good. I აბა 1 წუთში თუ ვეტყვით რას აკეთებთ? მოკლედ ჩვენ ვაკეთებთ ბათონს, ღილაკს, ან ჩვენ თავარი პროდუქტი იქნება ღილაკი, რომელსაც ღილაკი?
ერთი ღილაკი იქნება, რომელსაც დაინტეგრირებენ ანუ e-commerce ვებსაიტები, რომლებიც ყიდიან მაგალითად ანუ კედლის ფილებს და ეგეთ რაღაცებს. ახლა რას what მაიცეცა გავიმეოროთ. ანუ თქვენი პროდუქტი არის ღილაკი, რომელსაც ანუ თქვენი პროდუქტი არის ღილაკი, რომელსაც დაინტეგრირებენ e-commerce საიტები, რომლებიც ყიდიან რას? ანუ საყოფა ცხოვრება ნივთის მაგალითად, ანუ კერამიკულ მასალებს, ანუ ახლა რასაც ძლევს ეს ღილაკის საშუალებას აძლევს. ანუ მომხმარებლებს საშუალებას აძლევს, რომ ანუ ატვირთონ თავიანთი სახლის ფოტო, მაგალითად ისეთი. ანუ მონიშნონ რის ცვლილება უნდათ. და ანუ შემდეგ შეუძლიათ, რომ აი ეს ანუ რასაც ყიდეს თვითონ ეს კომერციული ის, ხო, ანუ შეცვლა. და ნახავს როგორ ანუ სკილა როგორ მოერგება თავის თემას რა. ნახე? დემო ნახე? მოდი ნახე. ანუ ერთ ღილაკს აკეთებენ, რომელსაც პროსტა დაამატებენ ნებისმიერ e-commerce საიტზე, რომელიც ყიდის სახლის ან რაღაც ეგეთის ნივთებს. შემდეგ ატვირთავენ იმ ღილაკით საკუთარი ოთახის ან environment-ის ფოტოს და მე იმ ანუ რასაც ყიდიან იქ გამოვა ყველაფერი დაინახავენ. დაინახავენ ხოლმე რა ანუ ეს ფილა რო იყიდონ და როგორ დაждდება. როგორ დაждდება. ეს პირდაპირ დაინახავ რაღაც ეგ როგორია. ძალიან cool-ა. ანუ ეს ღილაკი არის ჩვენი პროდუქტი. და მე open source-ულია. ნახოთ, მოვიფიქრეთ. ხო, ვაი. ძალიან კაი. აი, ნიკასთან დავიდეთ. ნიკა აკეთებს მე ვიციო საინტერესო რაღაც შეიძლება ერთ წუთში აღვიხსნა რას აკეთებ. კი, უბრალოდ ვიზუალები ცუდი გვაქვს, მაგრამ აი ხლა კურსორს ვუკეთებთ. ესე იგი ასეთი რაღაცაა, ნიცა. ჯერ განახებ რა დონეზე გვაქვს. მიყვანილი. ძალიან დაბალ დონეზე, მაგრამ ანუ C-ს კოდი მივეცი და ანუ პარსერი გავაკეთეთ გუშინ რა. და ანუ ასე გადაგინაწილებს ფუნქციებს და მე ერთმანეთთან დაგილინკავს რა, უბრალოდ ნუ კონექშენები ახლა არ მუშაობს, მაგრამ მე შეგიძლია რომ გადაანაწილო როგორც გინდა და იქ მოხაზო რომ აი თქვა ეს არის რენდერერის ნაწილი, ეს არის ფიზიკის ნაწილი, შენ რაღაც game engine-ს თუ აკეთებ რაღაცას რა. და ვიზუალიზაციისთვის არის რომ რა კონექშენი აქვს, რა კოდს. და მე ამას რაღაცა თქვა ის დააჭერ და image-ს გაძლევს რა, grabs. და მე მაგას გამოიყენებ იმის მაგივრად რომ UML-ის დიაგრამები ხაზო და ასე შემდეგ რა. და მე საერთოდ შეიძლება დებაგერის ჩამატება აქ რომ აქ და გადახდეს რაღაცა, ან დაბალ-კლიკო და ჩაედიტო ბარემ კოდი და juniors მარტივად აუხსნი რა რაღაცებს. მაგარია. რა არის თქვენი პროექტი ან დემოში რა საჩვენებთ რა, ერთ წუთში რომ ამიხსნა. ჩვენი პროექტით ჩვენ ვაგენერებთ viral ვიდეოებს, short-ებს. რეპოზიტორიდან ვაგენერებთ open source რეპოზიტორიდან viral short-ებს. ან თავარი მიზანია რომ რაღაც open source პროექტი რაც გაქვს, მაგედან short-ი დააგენერო ისეთი, რომელსაც თავისი story ექნება, თავისი ვიდეო და storyline იქნება აწყობილი. ანუ მთელი იდეა არის ის რომ მე რაღაც open source repo მაქვს, მაგის PR-ისთვის დამეხმარება ეს, ხო? კი. დაამთავრე პროექტს და npm run build video და всё. ძალიან მაგარია. მე გამოვიყენებ. მადლობა. აუ, რა მაგარი იდეა. აბა თქვენ რას აკეთებთ ერთ წუთში რო გითხრათ? ესე იგი, ნუ დეველოპერებს ძალიან უჭირთ ხოლმე და ვიწყდებათ დოკუმენტაციის დაწერა იმის მერე რაც უკვე გავაკეთებთ რელიზს ხო მაგალითად. სიტყვაზე ერთი თვის წინ გავაკეთეთ რელიზი და ძალიან რთულია იმის განსაზღვრა და ნახვა თუ რა გავაკეთეთ ამ ერთი თვის განმავლობაში. უნდა ვიქეკოთ ბრენჩებზე და ასე შემდეგ. ჩვენ გავაკეთეთ ესეთი AI tool-ი, რომელიც ავტომატურად git change-ების მიხედვით აგენერირებს human readable ფორმატს, რომელიც შეიძლება გადაებას მაგალითად Google Docs-ზე, შეიძლება მაგალითად გადაებას Confluence-ზე და ავტომატურად დაიფუშოს ხოლმე ეს release note-ები ერთი კლიკით. როგორ იგებს დიდი change რომელია ფაილის ზომის მიხედვით თუ ფაილების რაოდენობის მიხედვით? აი მაგაზე გიშოსთან დაგაძლევ. ძირითადად ჩვენ ახლა უყურებთ ამ ეტაპზე რადგან პროტოტიპი არის, ჩვენ უყურებთ ზოგადად რა რაოდენობა რამდენი კომიტია და მაგის მიხედვით საზღვრად რამხელა change-ები არის და შესაბამისად ვეუბნებით რაღაცა რომ გამოტოვოს, იმიტომ რომ თქვა რაღაცა უბრალოდ რეფაქტორი რომ მოხდა, მაგაზე დიდად აქცენტი არაა საჭირო რომ მოხდეს. თუ რაღაც ლოგიკური ცვლილება არის უბრალოდ აპლიკაციით. მაგას უყურებს და უნდა გაანალიზიროს რა შეიცვალა და რა value შემოიტანა მაგ ცვლილებამ. და მანდ მე უბრალოდ ერთი საშიში ფაქტორს ვხედავ რომ შეიძლება ხანდახან ჰალუცინაცია ჩაერთოს და იმაზე მეტი დაწეროს რელიზ ანუ დოკუმენტაციაში ვიდრე რეალურად არის. ეგ არის ხო ეგ საშიშროება რეალურად?
რეალურად არის, მაგრამ რადგან უბრალოდ ვერ მოვასწრებდით ამ პერიოდში მაგის გაკეთებას, იდეა კიდე იყო, რომ რაღაც ყოფილიყო ადმინ პანელისავეც, სადაც შენ უშუალოდ შეგეძლო რაღაც სისტემ პრომპტები მიგეცა, ხო? სისტემ პრომპტები მიგეცა, predefined-ი, რომ უკვე უფრო მიუთითო რა კუთხით უნდა წავიდე და როგორ უნდა იმუშაოს სისტემა. Yes, okay. ჩვენიერი მე მომწონს. და მე მაგას მიაბავ CI-ზე და რამდენზეაც გავუშვებთ, ტერმინალ თული იქნება იდეაში და CLI იქნება და გაიშვებ. წარმატებებს გისურვებ. That's good. როგორც ხედავთ, უკვე დღის ბოლოა და უკან მიდის ჟიურის სერიოზული გარჩევა პროექტების. განვიხილავენ კანდიდატებს, საუკეთესო ვარიანტებს. თქო, შენ ხავს შენი ვარიანტი? კი, რამდენიმე ვარიანტი მყავს. მე ყველაზე მეტად მომეწონა Mango-ი, DevOps-ის თული რაც ქონათ. Noli AI ქონათ გამოყენებული და მართალი use case-ია რა, თან დავიც კარგად ვიცნობ, ჩემთან ერთად მუშაობს. და ზუსტად ვიცი. მეგობარი ძალიან ბევრი წლის. ხო და ზუსტად ვიცი რა პრობლემა ქონდა და ზუსტად ვიცი რა პრობლემებს ებრძვის ხოლმე და გამოვიდა მშვენიერი solution-ი და მე ძალიან მომწონს. კი, წმინდა დეველოპერული თვალსაზრისით ალბათ მეც ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ CLI tool-ია პრობლემას წყვეტს, რომელიც თავად გადააწყდნენ ამ პრობლემას და შესაბამისად ძალიან კარგი იყო ეგ კონკრეტული პროექტი. რაც შეეხება უშუალოდ გამარჯვებულებს და ასე შემდეგ სამეულს, ამაზე მიდის ახლა როგორც ხედავთ სერიოზული დისკუსია და ძალიან მალე გამოვავლენ ჩვენს გამარჯვებულს, პრიზებს, სპონსორები თავიანთ ვარიანტებს გამოავლენენ და ნახოთ როგორ ჩაივლის ეს პროცესი. მოკლედ მეგობრებო, ყველას უნივერსიტეტობა მონაწილეობისთვის, ჩვენ ჟიურის ძალიან დიდი მადლობა ამდენი ბრძოლისთვის და დაწვრილებისთვის. ჩვენს დამხმარებლებს საკუთარი სურვილი დამხმარე ყოველთვის ორგანიზებაში და რა თქმა უნდა თქვენ რომ არ დაგეზარდათ მოხდით ორი დღე და რაღაცები და ძალიან საინტერესო რაღაცები აღწევთ. ჩვენ ძალიან მიხარია რომ პირველად გავაკეთეთ და 450 მონაწილე ყავდა, იყო დარეგისტრირებული 1013, მივიღეთ 130 გუნდი, 100 admission და 20 საუკეთესო გუნდი. არ ვიცი, პირველად ჩატარებული გაკეთებისთვის მე მგონი იდეალურია. ყველას ყოველ სცენაზე ამოგვიდეთ და ძალიან დიდი სურათი გავავლოთ. ამოდი ბრძოლა გავიწყებთ. 1 2 3 subscribe-ით ხახო, მაგითო გავაკეთეთ ეს ყველაფერი. აი გიყო იდეა რა, subscribe. მოკლედ მეგობრებო. მორჩა როგორც იქნა და ყველაფერი დამთავრდა მშვიდობიანად, არავინ არ დაღუპულა, არავინ არ მოკვდა რა შიმშილით. ყველა არის კმაყოფილი, გამარჯვებულები გყავს საკმარისზე მეტი. ყველა ბედნიერია და რავი, აი გიოთი დავიწყებ და გავიაროთ რა, პატარა სამერი გავაკეთოთ. ჩვენი ჩატარებული პირველი ჰაკათონი, პირველი კოლაბორაცია, ესეთი ჩვენი და პირველი ჰაკათონი და რავი, რა სიტყვი რა, როგორი რეზულტატები გაქვს, ფიდბექი რა გაქვს და რას შევცვლით შემდეგ წელს. დადებითი ემოციებით სავსე, ბევრი რამე ვისწავლე, რაღაც შეცდომებს დავუშვით, ისინიც ხონდა შეყრეები, მონიტორი გაგვეთიშა, რაღაცა. ვიაცებს ალბათ memory overflow-ები და ისინიც ხონდათ პოდში. მაგრამ საბოლოოდ ყველა ჩაიარა და ბევრი გამარჯვებული ყავს, ბევრი პროექტი ყავს, ჟიური ასეც ქვია რაღაცა იჩხუბა რომ რაღაცაად აერჩია, როგორც თქვენ 5 შევიდნენ და 3 გამოვიდნენ და ძალიან მაგარი ხო სტატიკა. რა სიტყვა? ფიდბექი გვინდა რომ სამერი. ოკეი, ფიდბექი ჩემი არის რომ მე მგონი შეუდარებელი ორი დღე იყო რა. აი პირდაპირ მეშობებით შეუდარებელი რომ
ხმაც ამაზე მეტყოლებს. ჩემი ხმაც ამაზე მეტყოლებს და ენერგიაც ხო მეგონი ყველა დაცლები ვარ ცოტა ენერგიისგან. ეხლა ცოტა დასვენება გვინდა და რაც თავარია ფიდბექზე უნდა ორიენტირდეთ რომ შემდეგი ამაზე ბევრად მაგარი იყოს რა. სიტყვა რომას ეხლა. შემდეგ გოლზე გადაიყვანა. მეც ძალიან დადებითი ემოციები თუ არ სავსე. გუშინდელიდან მოყოლებული ერთი წამი არ მძინებია და ჯერ კიდე ენერგიით ვარ ახსავსე. გუში 5 საათზე რო უყურებდი 100 ადამიანი ჯერ კიდე კომპიუტერთან როგორ იჯდა და როგორ მუშაობდა ძილის გარეშე ძალიან აღმართოვანებელი იყო. პრიზებიც ასე შემდეგ, გამარჯვებულებიც, ამდენი გამარჯვებული წესით არც ერთ ჰაკათონზე არ ყოფილა, მონაწილეობის რაოდენობითაც გამოვირჩეოდით მგონი და ასე თუ ისე კარგად ჩაიარა ყველაფერმა, საუკეთესოდაც კი ჩემი აზრით და ახლა არჩილს. აცო შენ თქვი და მე ვიტყვი ერთ კაცობას. მოკლედ ძალიან მაგარი იყო რა, აი ძალიან მთელი გულით. არ ვიცი, აი მე ხშირად მეკითხებიან ხოლმე რომ აი პოდკასტს რო აკეთებთ და არ გიჭირთ და რას მეკითხებიან ხოლმე ის რომ აი ფულს შოულობთ, ანუ მე რო ვეუბნები რომ მეთქი აი შენ ჩემო მეგობარო შენ თუ არ ვიცი ფეხბურთის თამაშით ერთობი, ჩვენ ამით ვერთობით რა. გარდა იმისა რომ ძალიან საინტერესოა, ანუ ეს ორი დღე მე ამაზე მაგარ რაღაცას ვერ გავაკეთებდი. ჩემ გასართობად და რაღაცა ამ ჩემი ენთუზიაზმის და ინტერესით დასაკმაყოფილებლად რა. და მე მგონი ძალიან კაი გამოვიდა. თან სწორ ხალხთან ერთად თუ აკეთებ, საერთოდ კარგია და რაღაცა ეს tech community ისეთია, რომ ყველა ვინც აქ იყო, გამოეკლის გარეშე, ყველა ძალიან კაი ტიპი იყო რა. ყველასთან ეგრევე მარტივად პოულობ საერთო ენას, იმიტომ რომ ერთ რაღაცაში ხართ და მოკლედ რა. It's all about people და connections და მე მგონი ეგ ამბავი შედგა 100%-ით რა. ეს წრაფს ვიტყვი რა. ანუ 500 კაცი იყო ოთახში, ბიბლიოთეკაში და ვიღაც პიანოზე უკრავთ. 500 კაცი იყო ბიბლიოთეკაში და აი ახლა მორჩა და რო შეხვიდე ბიბლიოთეკაში რა. არ ეწყობა რომ 500 კაცი იყო რა. ხახი აი კარგად მოიქცა პროსტა რა. რაღაც მომენტებში დავტოვეთ რაღაცა და ახლა ეს მოკლედ მე ვიტყვი ერთ ისეთ რაღაცას რა, ემოციურ რაღაცას, რომ მე რო ბავშვი ვიყავი, პატარა რო ვიყავი და აი ამ ჰაკათონებს რო უყურებდი ხოლმე, საქართველოში ტარდებოდა ხოლმე, ერთი აი ოცნებოდი ხოლმე, რომ მეც მიმეღო მონაწილეობა და მეც ჩამეტარებინა ხოლმე რა და დღეს რო მორჩით ამ ყველაფერს, რაღაც მგონია, რომ ამ ყველაფერს თან ხო გადავიღებთ, დავდებთ და მეც მგონია რომ სადღაც რა ვიღაცები რო ნახავენ ამას, პატარები რო იქნებიან, იმის мотиваცია და ინსპირაცია იქნებათ, რომ მომავალში იგივე გაიმეორო რა, იმიტომ რომ ჩვენი სფერო ისეთია, რომ თუ ესე გარეთ არ გამოვედი, ძალიან მარტივია რომ ჩავაჯდეს ახში, იმუშაო და ხალხი ვერ გაიცნო და კომუნიკაცია არ ქონდა და ძალიან საინტერესო ხალხი ვართ, ძალიან მაგარი რაღაცების გაკეთება შეგვიძლია, ძალიან კრეატიული ხალხი ვართ და უბრალოდ ჩვენ ხალხს ანუ ამ ხალხს აკლია რაღაც მომენტში შინაგანი კონფიდენსი, რომ გამოვიდნენ, საკუთარი თავის ვალიდაცია გააკეთონ და დაიჯერონ, რომ მათაც შეუულიათ ვიღაცა ამერიკელებს რაც შეუულიათ და რაღაც სხვა ქვეყანაში რაც წარმატებული ტიპები არიან, იმათ რაც შეუძლიათ და ამიტომ მინდა რომ ეს დასაბამი იყოს იმის და დასაწყისი იყო იმის, რომ ანუ ჩვენი ხალხი გარეთ გამოვიდეს და არ ვართ მარტო ჩვენ რა ქვეყანაში რა, ანუ ვიღაცები ტიპები არიან, საინტერესო საკითხები, იმათაც შეუულიათ ჩაულებრივად დაორგანიზონ, არაფერი ამაში ის არ არის. ალბათ შემდეგ პოდკასტებში თქვენს და ჩვენს ვილაპარაკებთ შეცდომებზე, ჰაკათონზე და ამით ექსპერიენს შეიძენენ და ჩვენზე მაგარს გააკეთებენ და უფრო მაგარს გააკეთებენ რა. ამიტომაც აქ დავიწყეთ და მინდა რომ ეს იყოს გაგრძელების, რომ აი ბევრი ესეთი ივენთი ტარდებოდეს საქართველოში, რომ მე ორგანიზატორი არ ვიყო და დავждე და რაღაცები გავაკეთე. და $20,000 მეც მინდა რაღაცას. აი, შენ. Bravo. Bravo.